ვარ მაკოხალოში 27 წლის, მცირე მხედველი. ჩემი დიაგნოზია ბადურის ტაპეტორეტინალური აბიოტროფია. ყველაფერი ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყო. დაახლოებით, როცა ვიყავი 10-11 წლის, ძალიან რთული და გრძელი გზა გავიარე იქამდე, სანამ საბოლოოდ გავიგებდი ჩემს დიაგნოზს. ძალიან მალე გადავწყვიტე, რომ მე ამასთან ერთად უნდა მეცხოვრა, უნდა შევგუებოდი, უნდა მიმეღო ეს დიაგნოზი ისე როგორც იყო და უნდა გამეგრძელები ეს ჩემი ცხოვრების თანამგზავრად ვაქცია, ესე რომ ვთქვათ, ჩემთვის ვეძებდი ადაპტირებულ და მორგებულ პროფესიას და ვარჩევდი, ფიქრობდი, სად უფრო შევძლებდი ჩემი მაქსიმალური შესაძლებლობების გამოვლენას. დღეს მე ვარ ფიზიკური თერაპევტი, მუშაობ რეაბილიტაციის ცენტრ ფანშეთში. ვარ ერთ-ერთი წარმატებული და მაღალკვალიფიციური ფიზიკური თერაპევტი. უშუალო შეხება მაქვს სხვა ტიპის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პაციენტებთან. ძალიან კარგად მესმის, ჩემი თითოეული ბენეფიცი არის. ვცდილობ, რომ მათი მომავალი დღე უფრო მეტად დამოუკიდებელი გავხადო. ძალიან ბევრი ვიბრძოლე იმისათვის, რომ ეს აპარატი მქონო და ესე რომ ვთქვათ, ეს არ არის ისეთი აპარატი და ხელსაწყო, რომ აი მინდა და რაღაცა, ეს არის ისეთი ნივთი, ისეთი დამხმარე საშუალება, როგორიც არის ვთქვათ უსინათლოებისთვის თეთრი ხელჯოხი, ეტლით მოსარგებლეებისათვის ეტლი და ასე შემდგომ. ყველა სტრუქტურას, სადაც კი ხმამი მიწვდებოდა, დაწყებული ჯანდაცვის სამინისტროდან, განათლების სამინისტრო, სოციალურ მომსახურების სააგენტო, მერია და ასე შემდგომ, ყველას მივმართეთ ხოვნით. მაგრამ სამწუხაროდ ყველა მხრივ ღებულობდი ძალიან მტკიცე და აი მკაცრ და ცოტა ირონიულ უარს, ესე რომ ვთქვათ. ზოგიერთი მეუბნებოდა, რომ ნუ ეს არ განიხილება, ეს სახელმწიფოსთვის ძალიან ძვირია. ერთი შემთხვევა იყო, რომ პირდაპირ მითხრეს, რომ ეს შენმა ოჯახმა შეგიძინოს, იმიტომ რომ სახელმწიფოსთვის ეს ძალიან ძვირია. შენ ხო ეგრეთ წოდებული სოციალურ დახმარებას, ეგრეთ წოდებულ პენსიას ხო ღებულობ და შეიძინე. დარწმუნებული ვარ, რომ დღემდე იქ იმ დღიდან დღემდე, რომ ჩემი ეგრეთ წოდებული პენსია მეგროვებია, ალბათ გამორიცხული იყო ამ აპარატის შეძენა. და ნუ საბედნიეროდ ეხლა ხანს, როცა გავიდა სტატია ჩემი ისტორიის შესახებ, საოცრად კეთილშობილი, მინდა ესე უწოდო, ადამიანი დამიკავშირდა, რომელმაც სრული გამოთქვა, რომ ჩემთვის ეს საოცარი აპარატი შეეძინა, ესე მიმართა ხოლმე მისი აღმატებულება, საკითხავი აპარატი, იმიტომ რომ მართლაც ჯადოსნურია, ძალიან მნიშვნელოვანი იყო და არის და იქნება ყოველთვის ჩემს ცხოვრებაში. ეხლა რაღაც 2-3 დღე არაც ჩემთან არის და ჯერ რაღაცა შეგუების, ადაპტირების მომენტი მაქვს, იმიტომ რომ ჩემთვის იმდონეზე წარმოუდგენელი იყო სამყაროს ასე დანახვა, იმიტომ რომ ჩემი თვალით დანახული სამყარო გაცილებით სხვაგვარია, სხვაფერია, თქო, მე ყოველთვის ესე ვიძახი და ცოტა იდუმალიც კი და ეხლა ცოტა რაცა მიკვირს და ვერ ხვდები რა ხდება ჩემსთან. სხვათა შორის ამაზე გულახდილად ესე პრაქტიკულად ესე საჯაროდ არ მისაუბრე იმ ემოციებზე, რასაც მაშინ გრძნობდი. მე მგონი ისე არ მიმიღია ის ჩემი დიაგნოზი, როგორც აი ესეთი კვეთრი უარი, როცა მივიღე ყველა სტრუქტურიდან. შემიძლია ვთქვა, რომ აი ამ ემოციამ ძალიან გამტეხა, შემარყია, თქო, იმიტომ რომ ვიგრძენი, რომ მე მარტო ვარ, ჩემზე არ ფიქრობს უბრალოდ სახელმწიფო და ეს ძალიან რთულად გადასატანი იყო. მაგრამ ხო, მივხვდი, რომ უბრალოდ დანებების საშუალება არ მქონდა და არ უნდა გავჩერებულიყავი და ის გავაგრძელე ის სწავლა-განათლება ისე, როგორც მაქ ამანამდე ვახერხებდი ჩემი ოჯახის წევრების დახმარებით, ადამიანების დახმარებით, რომლებიც ყოველთვის მზად იყვნენ ჩემი გადაწყვეტილებას, ყოველთვის ძალიან დიდ პატივს ცემდნენ. ხშირად ბულინგის მსხვერპლი ვართ მხოლმე, მცირე მხედველები და უშუალოდ მეც, იმიტომ რომ და ძალიან ბევრი სტერეოტიპის და ასე შემდგომ, თუნდაც დაწყებული, როცა შედიხარ მაღაზიაში და გაინტერესებს რაღაცა ფასი, თქვათ, ან ვადა და ან ასე შემდგომ, და როცა პასუხობენ, რომ იცი რა, მაგერ არის და წაიკითხე, ან თუნდაც როცა მიდიხარ ბანკში მომსახურებაზე, შემწევს იმის უნარი, რომ ძალიან ბევრი ვიხუმრო ჩემს საკუთარ თავზე, პრობლემებზე და ასე შემდგომ, მაგრამ წლების წინ ამის საშუალება არ მქონდა და ეს ჩემს ემოციურ მდგომარეობაზე
ფაზაზე ძალიან მოქმედებდა და ის ადამიანები, ვინც ეხლა გებულობენ თავიანთ დიაგნოზს და ეხლა იწყებენ ნაბიჯებს, ესე რომ ვთქვათ, და ამით ცხოვრებას, მე ვიცი ისინი რა გზასაც გადიან ეხლა და მე ჩემი თითოეული ინტერვიუ, რასაც ვაკეთებ, ეს ზუსტად ამას ემსახურება. ეს არ არის განაჩენი, რომ იყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. მე მესმის რთულია იმ გარემოში ცხოვრო, სადაც არ არის ადაპტირება და ესეთი მიდგომები გვაქვს, რაზეც ზემოთ ვისაუბრე. პირიქი თითოეულმა რაღაც სირთულემ უნდა გააგვაძლიეროს და უფრო მეტი წინ გადადგმული ნაბიჯი გადაგვადგმევინოს ცხოვრებაში. იქნება ეს განათლების კუთხით, დასაქმების კუთხით და ჩაოლებ რა ყოველდღიურ ცხოვრებაში.